ჩვენი მიზანი არის რომ საზოგადოების და ხელისუფლების კურატორება მიიქციოთ ახლა და ეს საკითხი აღიქვან სერიოზულად. იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელსაც უნდა ბევრი მუშაობა იმისთვის რომ გადაწყდეს, მაგრამ ეს მუშაობა როდეს მომდა დაიწყოს. ჯერჯერობით, აი აშკარად, აი ყველანაირად ჩანს რომ ეს პრობლემა ადამიანს აწუხებს მარტო მაშინ როცა ვიღაცა გაიყინება და მოკვდება. მანამდე მთელი წლის განმავლობაში არავის არაფერი არ ახსოვს და პრობლემა ეს არ მოგვარდება. ჩვენ სწორედ ამიტომ ახლა ვიწყებთ ამ პრობლემაზე საუბარს და აუცილებლად გავაგრძელებთ. აუცილებლად გავაგრძელებთ მანამდე სანამ ეს არ გახდება საკითხი, ეს არ დადგება დღის წესრიგში, ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების და კონკრეტულ ქმედებებს არ დავინახავთ, რომ ისინი რაღაცა საკითხია. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აუცილებელია, რომ ელემენტარულად რაოდენობა მაინც იცოდნენ ამ ადამიანებს, ამიტომ რომ რეალურად არავინ არ იცის, რამდენი აუცილებლად. არ არსებობს სტატუსი. ანუ სამართლებრივადაც არ არის განსაზღვრული, ვინ ჩაითვლება უსახკაროდ და ვინ არ ჩაითვლება უსახკაროდ და ჩვენ არ ვიცით რა მასშტაბის პრობლემასთან გვაქვს საუბარი. როდესაც ეს განხორციელდება, სტატუსი იქნება, რაოდენობა იქნება და თუ შემდეგ უკვე შესაძლებელია კონკრეტული პროგრამების შემუშავება და მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე მინიმუმი რაც უნდა გაკეთდეს, უნდა გაკეთდეს თავშესაფარი, სადაც საშუალება ექნება ამ ადამიანებს რომ ამე გააჩინონ. აი, იმიტომ რომ რეალურად ესეც ჯერჯერობით არ კეთდება. შარშენი ხო იცით ხო რომ კარავი გაიშალა და უფრო სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივით იყო იმ თავიდან იმ ბოლომდე ამ კარვის გაშლა და წელს ხო შეიძლება მუდმივად კარავის იმედად ვიყოთ ხო არ არის კარავი ესეთი პირობები რომელიც საცხოვრებლად ვარგისია ადამიანებს ეს კონკრეტული კარავი არ იყო იმიტომ რომ არ იყო ისე გაკეთებული როგორც საჭიროა და არ შეიძლება რომ მუდმივად მარტო საზოგადოების კისერზე გადადიოდეს ესეთი ძიმე პრობლემის მოგვარება ჩვენ წელწლები რომ გადის ხო შარშენიდან წლეონდელობდა რაღაც პროგრესს ხომ უნდა ვხედავდეთ ხო მე დავრეკე მერიაში დავრეკე რამოდენიმე ადგილას ვიკითხე არსებობს რამე პროგრამა გამოყოფილია რამე თანხები ამისთვის ასე ხო არა ჯერ არ დაწყებულა ზამთა აი ზამთა რომ დაიწყება მე იქნება გვია ჩვენ სპეციალურად გამოვყავით ის რეკომენდაციები, რომლებიც ეხებოდა თბილისის მუნიციპალიტეტს, თბილისის მერიას, საკრებულოს და განვიხილეთ ყველა ის კონკრეტული რეკომენდაცია, რომელიც ახალგაზრდების მხრიდან იქნა მომზადებული, როგორც გასულწეს ასევე მიმდინარე წლების განმავლობაში. ძირითადად ეხება სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებს, იგივე სათანადო საცხოვრისის უფლებას, უსახლკაროთა პრობლემას, როდესაც 7000-ზე მეტი ოჯახი საქართველოს თბილისში კონკრეტულად არის უსახლკარო. მათ გასულწეს მიმართეს კალაქტივისის მერიას და არც ერთი მათგანი არც ერთი განცხადება სამწუხაროდ არ არის დაკმაყოფილებული. ასევე სხვა პრობლემებზე რომელიც არსებობს, ეს არის იგივე ხანდაზმულთა უფლებები, შეზღუდულ-შეზღუდულობის მქონე პირთა უფლებები და მათთვის ადაპტირებული გარემოს შექმნა, ამაზეც იყო საუბარი. ასევე მოხუცებულთა თავშესაფრის შექმნა და ბიუჯეტის გაზრდა, რადგან ბიუჯეტი უნდა იყოს აუცილებლად სოციალური. დღეს კონკრეტ ამ საკითხებზე ქონდა მსჯელობა საკრებულოს წევრებთან, მათ ასევე გთხოვეს ჩვენს დახმარება იმისათვის, რომ მოხდეს ცენტრალური ბიუჯეტიდან უფრო მეტი ყურადღების გამოჩენა და მეტი ბიუჯეტის გამოყოფა სოციალურ საკითხებისთვის. სამწუხაროა ის, რომ ყველა შემთხვევაში პასუხი არის ყოველთვის შაბლონური, ყოველთვის მოდის პასუხი, რომ ჩვენ არ გაგვაჩნია შესაბამისი ფინანსები, არ არსებობს ეს თქვა საბინაო პარკი, რომელიც არის გამოყოფილი ქალაქის მუნიციპალიტეტში, ამიტომაც ყოველთვის მოდის უარის პასუხი. მე ვფიქრობ, ეს უნდა გადაიხედოს, უნდა შემუშავდეს გარკვეული გეგმა, გარკვეული სტრატეგია ქალაქ თბილისის მერიის მხრიდან, იმისათვის რომ გარკვეული გეგმა გაიწეროს, რომ მე მესმის რომ 7000 ადამიანის დაკმაყოფილება არის ძალიან რთული, მაგრამ ამ პრობლემის მოგვარება წლების განმავლობაში არ შესაძლებელი, თუ არსებობს კონკრეტული გეგმა, კონკრეტული ნავიჯები იქნება გადატყმული შესაბამისი სტრუქტურების მხრიდან. უსახლკარობის პრობლემა არის იმდენად აქტუალური და მნიშვნელოვანი, რამდენადაც სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს, ადამიანის სიცოცხლეს პირდაპირ. ჩვენი პროტესტის ადრესატი გახლავთ თბილისის საკრებულო, აგერ როგორც ხედავთ, და ასევე სამოქალაქო საზოგადოება, რომლის წილი პასუხისმგებლობაც არის ძალიან დიდი, რომ ეს პრობლემა მეტ-ნაკლებად შემცირდეს.
აქციის მოთხოვნა არის, რომ შეიქმნას გარკვეული ტიპის სოციალური საცხოვრისი, ან რაიმე ტიპის თავშესაფარი, რომელიც იქნება დროებითი ან მუდმივი ან ასე შემდეგ. Да, ჩვენ შევწყვეტთ, რომ გადავარჩინოთ ის ადამიანები, რომლებსაც მოუწევთ ამ ზანთრის კიდევ ერთხელ გატარება ქუჩაში. Шаршан дахлоб 400-მდე შეაფარა თავი იმ კარავს, რომელიც გახსნილი იყო 9 აპრილის ბაღში, თუმცა ზუსტი რაოდენობა ამ ადამიანების არის უცნობი, იმიტომ რომ არავინ არ მშობს, არავის არ აინტერესებს.